ერთ-ერთი სფერო, რომელიც ამ პანდემიამ განსაკუთრებით დააზიანა, განათლება, ჩვენ მოსწავლეები, მასწავლებლები, ლექტორები და სტუდენტები ყოველდღიურად გრძნობთ ამას. მე ავიცერი იმისთვის, რომ დავუბრუნდე ეკრანს მიღმა ცხოვრებას, რომ ისევ შევხვდეთ ერთმანეთს აუდიტორიებში, ბიბლიოთკაში, ლიგამუსში, უნივერსიტეტის დერეფნებსა თუ ეზოში. მე ავიცერი, რომ ჩემ სტუდენტებთან და კოლეგებთან ერთად გავაგრძელო დაწყებული და გაჩერებული კვლევები. და რაც მთავარია, მე ავიცერი, რომ მოვუფრთხილდე ახლობლებისა და საყვარელი ადამიანების სიცოცხლეს.